ასე გაერთიანდნენ საერთო ღირებულებებმა დღეს მთელი საქართველოს საზეიმო მსვლელობა მოეწყო თითქმის ყველა დიდ ქალაქსა და მუნიციპალიტეტში, როგორი იყო 17 მაისი რეგიონებში, კეთი ლაცაბიძე გიჩვენებთ. Წარსული აწმყო მომავალი საქართველოს მოქალაქეები განურჩევლა დასაკისას საერთო ღირებულებებით და ერთი მიზნით გაერთიანდნენ. ეროვნული იდენტობის, ტრადიციებისა და ღირსების დასაცავად ქვეყნის მასშტაბით უპრეცედენტოდ ბევრი ადამიანი გამოვიდა. ოჯახის სიწმინდის და მშობლების პატივისცემის დღე საყოველთაო ზეიმად იქცა. სწორედ ამ ადამიანებმა შექმნეს მთლიანობისა და ერთიანობის განცდა ქუთაისში. ოჯახის სიწმინდეს პირველ რიგში უნდა მივაქციოთ. თვითონმა ჩვენთაგანმა ყურადღება და ეს არის ალბათ საწინდარი სამშობლოს მომავლის და რა თქმა უნდა ზოგადად სიმშვიდის. ყოველი დღე ვფიქრობ, რომ შინაგანად აი ასეთი უნდა იყოს, როგორც დღეს აღვნიშნავთ, რომელიც დღეს პატრიარქმა დააწესა და მადლობა ამისთვის. მსვლელობა ლოცვით და გალობით ბათუმის ქუჩებში მრევლს მიტროპოლიტი დიმიტრი და სასულიერო პირები მიუძღოდნენ. მსვლელობა ბათუმის ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძრიდან დაიწყო და საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა მემორიალთან პარაკლისით დასრულდა. მსვლელობის მონაწილეები აღნიშნავენ, რომ ოჯახი ეს არის კერა, სადაც ადამიანები ერთად სიყვარულით ცხოვრობენ. ჩვენმა უწმინდესმა, ძალიან ბძენმა პატრიარქმა დააწესა ოჯახის სიწმინდის დღე. დღე, რომელიც არის გარანტი ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისა, ფეხზედგომისა და ჩვენ ვიცით, რომ ოჯახურ ტრადიციებს როგორ პატივისცემდა ჩვენი ერი და საოცარია, რომ დღემდე უტყევად დგას ჩვენი ერი ამ ღირებულებებზე. ძალიან მიხარია, რომ ქართველებს დაგვშა კიდე იმდენი შეგნება, რომ ოჯახის სიწმინდის დღეს ყველა ასე ერთხმად ბერის და ერის შევიკრიბეთ, რაცა დავითვა ჩვენი ტრადიციები, მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა. თითოეული ქართული ზვალია ყოფნა. ნამდვილად ღირსეული დღეა და უფლის სიყვარული, საქართველოს სიყვარული, ოჯახის სიყვარული. ნამდვილად უპირველესია თითოეული ქართველისთვის. მასშტაბური მსვლელობა გაიმართა გურიაში. ძლიერი ოჯახი ძლიერ საქართველოს ნიშნავს. სწორედ ეს იყო ოზურგეთში, ჩოხატაურსა და ლანჩხუთში მოქალაქეების მთავარი სათქმელი. ოჯახი ეს არის უჯრედი სახელმწიფოსი და ასევე ეკლესიის, ანუ ცოცხალი ქრისტეს სხეულის შემადგენელი ნაწილი. და თუ სხეული, ქრისტეს სხეულის შემადგენელი ნაწილი არ იქნა ჯამრთელი, მაშინ ვერც სახელმწიფო იქნება ჯამრთელი და ვერც, რა თქმა უნდა, ოჯახი. ჯერა, რომ ჩვენი ენის, მამულის, ტრადიციების დაცვით, ჩვენი პატრიარქის სიტყვების შესაბამისად, ღმერთის, სამშობლოს და ადამიანის სიყვარულით, იმ ჩვენი წარსულის და წინაპრების პატივისცემით, ჩვენი მშობლების პატივისცემით, ჩვენი ეროვნული ღირსების და ტრადიციების პატივისცემით, ჩვენ ნამდვილად დავიკავებთ ღირსეულ ადგილს ევროპულ ოჯახში. დადიანების ისტორიული სასახლის ეზო იყო შეკრების მთავარი ადგილი ზუგდიდში. ჯვრებით, ხატებით, დროშებით, ლოცვითა და გალობით შემოიარეს ქუჩები. ღვთისმშობლის მოზაიკასთან კი პარაკლისი გადაიხადეს. ვერთდები ამ დღესასწაულს ჩემ ოჯახის წევრებთან ერთად და ყველას გელოცავთ ამ წინალი დღესასწაულს. უბრწყინვალესი დღე არის, ერთობის დღე არის, მამული ენას არწმუნება, უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა. ოჯახის სიწმინდის და მშობლების პატივისცემის დღე აღნიშნეს მარტვილში, აბაშაში, ჩხოროწყუში, ხობში, სენაკსა და ფოთში. ჩვენ მადლიერება უნდა გამოვხატოთ ჩვენი მშობლებისადმი, ვინც ჩვენ გაგზარდა და გზა მიგვითითა და გვასწავლა სამი რამე, რაც არის: ენა, მამული, სარწმუნოება, ღმერთი, სამშობლო, ადამიანი. ფასეულობების დასაცავად მსვლელობა მოიცვა რაჭა, ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი. ლენტეხში, ცაგერში, ამბროლაურსა და ონში შეკრებას ჩოხოსნებმა და ცხენოსნებმა განსაკუთრებული მუხტი შესძინეს. შესრულდა ქართული ხალხური სიმღერები. ოჯახის სიწმინდე და მშობლების პატივისცემა არის ქართველების უმთავრესი პრიორიტეტი. ეს იყო ასე და იქნება ყოველთვის. ოჯახის სიწმინდის დღეს რუსთავი შეუერთ და მოქალაქეები გმირთა მოედანზე შეიკრიბნენ. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. მინდა პირველ რიგში ქართველებს მიულოცო ოჯახის სიწმინდის დღე, უსურო ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, ბედნიერება. მსვლელობის ეპიცენტრი იყო გორი. საღვდელოება და მრევლი მაცხოვრის აღდგომის სახელობის მშენებარე ტაძარში შეიკრიბა. გვიწევს საუბარი ისეთ ცნებებზე, ისეთ ფასეულობებზე, რომელიც ჭირდება, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ეს არის ურთიერთობა ოჯახში, მეუღლეებს შორის, უფროსა და უმცროს თაობას შორის, ფასეულობები, რომელიც
აყალიბებს ადამიანს. ეს დღე მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მოქალაქისათვის, იმიტომ რომ თვითონ ოჯახი ნიშნავს სიწმინდეს. ეს დღე უნდა იყოს დაცული, ეს ტრადიციები უნდა იყოს შენარჩუნებული აუცილებლად. მე მოხარული ვარ, რომ ამდენი ადამიანი შეიკრება ამ დღეს აღსანიშნავად ყველა ქალაქში, ყველა მუნიციპალიტეტში. მე და მთელი ჩემი ოჯახი გამოვედით და დავესწარით და ვიზეიმეთ ეს დღე. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე საქართველოსთვის და მინდა, რომ მთლიანად საქართველოს მოგიოცოთ ეს დღე. ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე მსვლელობით აღინიშნა ახალციხეშიც. საოცარი მუხტია, საოცარი განწყობა არის. ესე იგი, სამცხე-ჯავახეთის უმეტესი მოსახლეობა დღეს გამოვიდა ქალაქის ცენტრში და აღნიშნავს ოჯახის სიწმინდის დღეს, ოჯახის სიმტკიცის დღეს. თელავში მსვლელობას მოქალაქეები რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან შეუერთდნენ. ღვთისმსახურება მამა მიქაელმა ალავერდის ეპარქიის სასულიერო პირებთან ერთად ჩაატარა. ოჯახის სიწმინდე ქართველებისთვის ენა მამული სარწმუნოება უპირველესია და აქნობამდე საუკუნეების განმავლობაში ამან მოგვიყვანა. ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით მსვლელობა გაიმართა მცხეთაში. მოქალაქეები დილიდან ბებრის ციხის ტერიტორიაზე შეიკრიბნენ და ფეხით მსვლელობა სვეტიცხოვლის ტაძრისკენ მოაწყვეს. სასულიერო პირებმა ტაძარში პარაკლისი გადაიხადეს. ქართველი კაცი იზომება ოჯახიდან, როგორი ოჯახიდან მოდის, როგორი ფესვებიდან მოდის და მითუმეტეს ჩვენი პატრიარქის კურთხევა ჩვენთვის იმდენად ძვირფასი არის, ჩვენი ქართული ტრადიცია, რომ ეს დღე ალბათ ყველაზე ძვირფასია ჩვენთვის. ოჯახის სიწმინდე და პატივისცემა ის ფუნდამენტური ღირებულება, რომელზეც ჩვენი სახელმწიფო დგას. ამიტომ დღეს მცხეთა-მთიანეთის რეგიონში 4-ვე მუნიციპალიტეტიდან მოსახლეობა ჩამობრძანდა. აქ მყოფების ოჯახური სითბო, ემოცია და გრძნობები ერთ მთლიან ატმოსფეროდ იქცა. სულიერმა ერთიანობამ გააერთიანა იდეა, რომელიც ოჯახურ სიწმინდესთან ერთად მამულის, ენისა და სარწმუნოების დაცვას გულისხმობს. 17 მაისს მოქალაქეებმა კიდევ ერთხელ აჩვენეს მთავარი პრინციპი, რომელიც სიყვარულსა და ღირსებაზე გადის და რაზეც დგას საქართველო.